სოფიკო და ბავშვები. აი ესე ვაკეთებთ. სოფიკო და მომავალი თაობა. მისი შვილიშვილები, სხვა ბავშვებიც იქნება, ეს პატარა ბავშვი, ნათიას გოგო და სხვა კიდე ბავშვები იქნება. აი ესეთი მუსიკაზე აწყობილი პატარა ნოველა იქნება. მომავალი, რა თქმა უნდა, მომავალი ყველაფერი საერთოდ არა, ყველაფერი არის აწმყო. იმიტომ რომ საერთოდ ადამიანი ცხოვრობს დღევანდელი დღით, იმ წუთით და რა თქმა უნდა ოცნებებით, ხო? რაღაცას ჩაიფიქრებს, რაღაცას. როგორ გითხრათ? ვიხსენებ ხოლმე წარსულს, ბავშვობას, თურმე ბავშვობა საერთოდ ყველაზე საოცარი ხანაა. შეიძლება ეს რაღაცა გავსტამია, ალბათ. ამ ფილმზე მუშაობა დაწყებულია მანამდე, მაგრამ დღეს გადავიღეთ თენგიზ მირზაშვილი მხატვარი, ქალბატონ სოფიკოს ვიღებ, ჯემალ შანშაშვილის ქანდაკებებით გადავიღეთ და მერე ბატონ რამაზ ჩხიკვაძესთან მივიდეთ. დრამა იქნება, ძალიან სევდიანი, მე როგორც მივხვდი, დაკავშირებული რა თქმა უნდა ყოველდღიურობასთან, იმიტომ რომ ირეკლება ხო ძალიან ყოველდღიურობა შენ ფილმებში. და ამას თანახავს ყოველთვის კლასიკური არაჩვეულებრივი ულამაზესი მუსიკა. ჩვენზე იქნება ვაგნერი, ხა? ხა, ჩვენ მე სადაც იქნება ვაგნერი. მე. გადაიქე. შენ მაჩვენე სამ რაზე გაჩვენე. ხოდა ისა